Ես ամենից վարձելը չունի դեր, չես ընդ գտածներ, դուք չունիք ոմանի գաղտնի Սուրիա Սակարտուլոս Երոնուլի Պրիլոգիս Մոնձովիս Արգանիսացիո Կոմիտետիս, Սամշտամարիս Մոնդիլ է, Պատանի Չեմալ Ճավահաշույի, Մոգես
საფრთხე მესამე ხუთი ომის. აქ პირდაპირ დაღიათ ხდებოდა დასავლური ლიდერების ჩარევა, პირდაპირ კიევში აქციანი ჩადიოდნენ, ღიად უშუალოდ ერეოდნენ ქვეყნის საშინაო საქმეებში და მოხდა ხელისუფლების შეცვლა. ხელისუფლების შეცვლა მოიტანა ის, რომ უკრაინაში მთლიანად შევიდა დასავლეთი და დაფიქსირდა მისი ასე ვთქვათ მანაიერებში უკრაინაში მომრენების მართვა. ამით რუსეთს დიდი საფრთხე შეიმჩნევა. პრინციპში რუსეთი საზღვრებთან მივიდა ეს ბრძოლის ხაზი, რომელიც აი ცოცხალი ომის პირობებში რაც ტრადიციულად არსებობდა რუსეთს და დასავლეთს შორის. აი ამ ფონზე ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ შეიცვალოს მართვის სისტემა. ვინაიდან არსებული სისტემა აქ ლაპარაკი არაა იმაზე, რომ დავუშვათ რუსეთია ცუდი ან რუსიელია, გერმანელია ცუდი ან ამერიკელია ცუდი ან ეს სახელმწიფო ცუდი. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ არსებული სისტემა აიძულებს ამ ქვეყნებს, ამ ხალხებს, ამ მსოფლიო ფინანსურ ეკონომიკურ იმპერიებს, რომლებიც მართავენ რეალურად პროცესებს მსოფლიოში, იბრძოლონ ახალი ბაზრების მოპოვებისთვის, იაფიანი ბაზრების მოპოვებისთვის, გასარების ბაზრების მოპოვებისთვის და იაფიანი ერთგულ სქემის შესაძლებლობა. არსებული კონკურენციის პირობები მათ ავარდებ დაიწუნდეთ, რომ იყვნენ მტაცებული. თუ არა თავად დახდებიან, მაშინ მწყებდნენ. და აი ამ არსებული სისტემის პირობებში მივდივართ იქამდე, რომ შეიძლება მოხდეს ამ ორი დიდი ძალის დაჯახება, სადაც გამარჯვებული აღარი არსებობს და დამარცხებული იქნება ყველა. ხოლო ახალი სისტემა სრულიად ახალს თავაზობს და მასში მოიაზრება როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური ძილის განმუხტვის მექანიზმები დევს, რომელიც მისცემს საშუალებას ამ ქვეყნებმა და ამერებმა იცხოვრონ ამ დაპირისპირების გარეშე და იცხოვრონ აი ამ საბრძოლო რეჟიმის გარეშე სრულიად მშვიდობიანად და იარსებონ ეს თანაარსებობები, მშვიდობიანი ურთიერთგაცვლის, ურთიერთკეთილმეზობლობის პირობებში. ხოლო ამ შემთხვევაში თუ კი საქართველო მისცემს დანარჩენ მსოფლიოს აი ამ ახალს, ხოლო ამის შემდეგ, ამის სანაცვლოდ, ის მოითხოვს დანარჩენ მსოფლიოსგან მყარ გარანტიებს ხელშეუხებლობის. ეს ხოლო აი ამ შემთხვევაში არის განხორციელებადი საქართველოს ნეიტრალიტეტზე, როცა ვსაუბრობ განსაკუთრებულ სტატუსში მოიაზრება სწორედაც ეს. დღეს არის ამის დრო. გუშინ შეიძლება ამაზე ვისაუბრა, ან ხარ შეიძლება ამაზე საუბარი დაგვიანებული იყოს. დღეს წყდება რაღაც, დღეს ვართ იმ დროის იმ მონაკვეთში, როდესაც ეს საკითხი შეიძლება განხილული იქნას და დასმული იქნას. და ის, რომ სისტემა უნდა შეიცვალოს, ეს არ გახლავთ დავუშვათ ჩვენი ორგანიზაციის კრედო, არ გახლავთ ეს ახირება რაღაც დავუშვათ რომელიღაც დაჯგუფების. ეს არის გარდაუვალი აუცილებლობა. გარდაუვალი დროის მოთხოვნა, გარდაუვალი აუცილებლობა. ამის გარეშე უბრალოდ დავუყვა როდის ძალიან მალე. და ეს ყველა პროცესი ძალიან მსაუბრობით. არ ვიცი რამდენად შევძელი რომ გამაჯერებელი ყოფილიყავი, მაგრამ თუ ჩაუფიქრდებით, ყველა პროცესი მიდის სახით. რა შეიცვლება დავუშვათ, რაც
Minimum de dată.